საღამშვიდობისა გმადლობთ. ვიყურებთ მატრიცაში განვაგრძობთ მინისტრთა ახალი კაბინეტის წევრების გაცნობას. დღეს მატრიცის სტუმარი იქნება კოტე სურგულაძე, სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში. საღამშვიდობისა კოტე, მადლობა მოსვლისთვის. საღამშვიდობისა. მინდა დავიწყო ხა ესეთი სიტყვა არის მოდაში თქვენი ბექგრაუნდი მაინტერესებს, იმიტომ რომ სხვა მინისტრები მეტნაკლებად ჩვენთვის ცნობილი იყვნენ. მე შეიძლება უნდა გიცნობდეს, მაგრამ არ მახსოვს ხა სამწუხაროდ. შესაძლოა მაყურებელსაც აქვს იგივე პრობლემა. რას აკეთებდით მინისტრობამდე? მინისტრობამდე მუშაობდი, ვსწავლობდი. მინისტრის თქვენი პირველი სამუშაო ადგილი არ არის? არა, ნამდვილად არ არის. პირველი სამუშაო ადგილი ვმუშაობდი საგარეო საქმეთა სამინისტროში, მას შემდეგ რაც დავამთავრე უნივერსიტეტი. შემდეგ ვიყავი კონსული დიდ ბრიტანეთში 2001-2005 წლებში. შემდეგ ცოტა ხანი წავედი ბიზნესში მცირე პერიოდი და შემდეგ ისევ გადავწყვიტე რომ დაბრუნებულიყავი დიპლომატიურ სამსახურში და საგარეო საქმეთა სამინისტროში ვიყავი საკონსულო დეპარტამენტის დირექტორი. შემდეგ ამ ცნობილი მოვლენების შემდეგ აი 2007-2008 წლის პერიოდში დავტოვე საჯარო სამსახური და ირაკლი ალასანიას გუნდთან ერთად გავაგრძელეთ უკვე შემდგომი ბრძოლა, მოღვაწეობა. მოვედით აქამდე. კმაყოფილი ხართ ახალი დანიშნულ? კმაყოფილი ვარ. და რა რით ხართ კმაყოფილი? აი რა მოგწონთ სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში? იმდენად სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში ნაკლებად მოსაწონია, მოსაწონია ის რომ გავაკეთებ იმ საქმეს, რაც ვიცი და რაც მაინტერესებს. აი ეს არის დიპლომატია თქვენი მოწოდებაა? დიპლომატი ვარ, ესე ვთქვათ, კარიერული დიპლომატი. ჩემი განათლებითაც, სამუშაო პრაქტიკითაც, მომიწია პოლიტიკაში ყოფნაც, მაგრამ ანუ ეს არის რაღაც ლოგიკური გაგრძელება იმის, რასაც აკეთებ. რა თქმა უნდა. იცით რა, პირდაპირ არ არის ეს დიპლომატია, მაგრამ ძალიან მონათესავე და ვინაიდან მე ვიყავი საკონსულო დეპარტამენტში და კონსულიც ვიყავი, ძირითადად ძალიან ხშირად მიწევდა დიასპორებთან ურთიერთობა, მიგრაციის საკითხებთან ურთიერთობა და ეს ის სფეროა, რაც ჩემთვის უცხო არ არის. კოტე, მოდი გადავიდეთ უშუალოდ დიასპორაზე, საუბარზე. მე ამდენს ვწვები ამ დიასპორასთან დაკავშირებით რამდენიმე პრობლემა არსებობს ზოგადად და ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რომ ჩვენ უბრალოდ არ ვიცით რამდენი ქართველია საზღვარგარეთ. ხო, ეს ყველაზე მარტივია თითქოს და ამ დროს რეალურ პრობლემას ქვის. ხო, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ რამდენი მოქალაქე ყავს, რამდენი ვართ ქართველები, რამდენი ვართ საქართველოს მოქალაქეები. არც ისე რთულია ეს საკითხი. რატომ არ მოგვარდა აქამდე საკონსულო დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყავით, კონსული იყავით? მოდით ესე შევხედოთ, თქვენ რო გეკითხათ რას აპირებთ პირველ რიგში, მე ვიტყოდი რომ ზუსტად ამას ვაპირებთ, რომ უნდა მოხდეს რეესტრის შედგენა და აღრიცხვა ჩვენი მოქალაქეების, ვინ სად არის. საქართველოს მაცხოვრებელი ხალხიც კი არ არის აღწერილი წესიათ, როგორც ჩვენ ნახეთ არჩევნების წინ. დამისამართება და ესე შემდეგ არის საკმაოდ არეული და არ არის გასაკვირი, რომ უცხოეთში გასული ადამიანის აღწერა არ იყოს რთული. თუმცა ბოლო წლებში შეიქმნა საზღვრის სისტემა ისეთი, რომელიც აღრიცხავს ადამიანს, რომელიც გადის გარეთ და რომელიც შემოდის და არის საკმაოდ კარგი ავტომატური სისტემა, რომელიც ამას აფიქსირებს და ესე ვთქვათ, სორტირებას უკეთებს. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ შეგნებულად არ ვითვლით, სახელმწიფო შეგნებულად არ ითვლის. ეთქობა სახელმწიფოს აქამდე არ ჭირდებოდა, რომ შეგნებულად დაითვალა ეს. თუმცა პრობლემები მაინც არის დათვლაში და მე გეტყვით რატო. როდესაც ადამიანი გადის საზღვარგარეთ, მისი კონტროლი რა თქმა უნდა არ ხერხდება და არც უნდა ხდებოდეს, არ უნდა აკონტროლებდეს ხელისუფლება, სად არის თავისი მოქალაქე. შესაბამისად ადამიანი თუ წავა ამერიკაში და მერე გადაწყვეტავს გადავიდეს ევროპაში, ევროპიდან აზიაში, ავსტრალიაში და იმოგზაურობს აქეთ იქით, ნამდვილად ვერ გააკონტროლებ ადამიანი სად არის მიმული. თუმცა საქართველოში არ არის ეს მაინც კონტროლი. საქართველოში არ არის. თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით, აი მოდით ახლა სხვანაირად შევხედოთ ამ საკითხს. როგორი ხალხია წასული? არიან წასული დავშო დაუყოთ ორ ნაწილად, არალეგალურად მცხოვრები და ლეგალურად მცხოვრები ხალხი. ლეგალურად ვინ ცხოვრობს, მათ არ აქვს პრობლემა რომ დავშოთ კონდეთ კომუნიკაცია საელჩოსთან.
მე რომ მკითხოთ არც არალეგალურად ყოფ მოქალაქეებს აქვთ პრობლემა რომ კონდეთ კომუნიკაცია საკონსულოსთან მაგრამ თვითონ მათ აქვთ ესეთი შეგრძნება რომ საელჩოსთან და საკონსულოსთან კომუნიკაცია მათთვის შეიძლება იყოს სახელმწიფოში. კი ბატონო. ეს ყოველთვის იყო. რა იწვევს ამას ყო? ეს უბრალოდ რა შეთქმულების თეორიის ვარიანტია. ეს არის მათო შეთქმულების თეორია, ეს არის გადმონაშთი იმ კომუნისტური პერიოდის, როდესაც საელჩოები დაკავებული იყვნენ ძირითადად უცხოეთში საკუთარი მოქალაქეების გარკვეულწილად დევნით. და ამან შექმნა ისტორიულად ეს წარმოდგენა, რომ საკუთარი საკონსულო და საელჩოც კი სახიფათოა. იქნებ ეს იმის ბრალი, ანუ ჩვენი საელჩოები, მე არ ვიცი, ბრალდებას კი არ ვაყენებ, უბრალოდ ისე კითხოსო, არასაკმარისად ეხმარებიან, თქვათ, მოქალაქეებს, რომლებიც მათ რაიმე თხოვნით. მე ვერ ვიტყოდი ესე, ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ დიპლომატიური სამსახური, საქართველოს დიპლომატიური სამსახური ყოველთვის გამოირჩეოდა იმ კორექტული ფორმით, როდესაც საელჩოები ეხმარებოდნენ თავიანთ მოქალაქეებს და ყოველთვის ზრუნავდნენ მათზე. ანუ ამ ხრი პრობლემა არ არის. ამ ხრი პრობლემა არ იყო, მაგრამ რატომღაც ეს პრობლემა გაჩნდა სამწუხაროდ არჩევნების წინ. მაშინ როდესაც ხელისუფლებას ეს დაჭირდა. და ეს ნათელი ამის კარგი გამოვლენა იყო ის მაგალითები, როდესაც ოპოზიცია გაძლიერდა და ოპოზიციამ დაიწყო მუშაობა საზღვარგარეთ. თუნდაც მომხრეების მოსაზიდად, თუნდაც ინფორმაციის გატანით, რეალური ინფორმაციის გატანით თუ რა ხდებოდა ქვეყანაში, თქვენ გახსოვთ, რომ ჯერ არ არის შორეული წარსული, ძირითადად გადიოდა პირველი არხი რუსთავიორი, იმედი და ესეთი არხები საზღვარგარეთ და ამ ხალხს ჰქონდა ესეთი შთაბეჭდილება შექმნილი, რომ თითქოს ქვეყანაში ყველაფერი კარგად ხდებოდა. როდესაც ამ ხალხმა მიიღო რეალური ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ყველა საღათ მოაზროვნე ადამიანი შემდეგ აწონდაწონის სხვადასხვა ინფორმაციას იღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას. და ხელისუფლებამ დაინახა, რომ არჩევნების წინ გაიზარდა, ძალიან გაიზარდა აქტიურობა ჩვენი მოქალაქეების. როდესაც ისინი მიდიოდნენ და საკონსულო აღრიცხვაზე დგებოდნენ იმისთვის, რომ არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა, უცბად რატომღაც სამწუხაროდ ჩვენი საელჩოებიდან წამოვიდა არაადეკვატური რეაქცია. მათ დაიწყეს დაბლოკვა. აი დაუშვათ, ავიღოთ ესეთი მაგალითი. საელჩო არის, დაუშვათ, ბერლინში და მიუნხენში ცხოვრობს ხალხი და დავშა არა მარტო მიუნხენში, შტუტგარტში და ბერლინში. გერმანიის ხალხებში კი ბატონო. მათ უნდა დარეგისტრირება ბერლინში, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. ჯერ მარტო არჩევნებში მონაწილეობის მიღებაც რთულია, რომ წახვიდე ერთი ქალაქიდან მეორეში ამ ხელა მანძილზე და მიიღო. დავშა ამაზეც თანახმა არის მოქალაქე, მაგრამ იმისთვის, რომ რეგისტრაციისთვის ჩახვიდე საელჩოში, ეს რა თქმა უნდა ძალიან ორმაგად რთულია. ამ შემთხვევაში არსებობდა ესეთი გადასარევი საშუალება, სამოქალაქო რეესკონა გაკეთებული ონლაინ რეგისტრაცია. და რა თქმა უნდა, ხალხმა დაიწყო ამ ონლაინ რეგისტრაციის გაკეთება. ჩვენ ამას გავუკეთეთ პოპულარიზაცია თვითონ სამოქალაქო რეესტრის ვებსაიტს და უცბად ეს საიტი გახდა უსარგებლო. ამ საიტის სარგებლობა გახდა შეუძლებელი და რეგისტრაციაზე ვერდგებოდა 100-დან ალბათ 95 ადამიანი. ეს ერთი. შემდეგ ძალიან აშკარა იყო, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტრომ შემოიღო დამატებითი ცნობა რეგისტრაციისთვის. ეს ამები ვისიც განგვიხილავს ეს ეს. და შემდეგ პიკი იყო, როდესაც ორშაბათს გამოაცხადეს არჩევნები. რა მოიტანა ამან? ამან მოიტანა ის, რომ ხალხი აღარ მევიდა საკონსულოში. ანუ ეხლა არის უნდობლობა. ეხლა შეიქმნა ის უნდობლობა, რომელიც თქვენი თქმით არ არსებობს. რა თქმა უნდა, შეიქმნა უნდობლობა, იმიტომ რომ ვრცელდებოდა მუდმივად ისეთი ხმები, ჭორები, რომ არალეგალურად მყოფი ხალხი თუ მივიდოდა საკონსულოში, მათ გაუკეთებდნენ დეპორტაციას და შედიოდა მხოლოდ ერთი ჯგუფის ინტერესში, შედიოდა ხელისუფლების ინტერესში, რომ იქ არ მისულიყო ხალხი, არ დარეგისტრირებულიყო და მათი ხმები მათ წინააღმდე გარწამოსულიყო. და არა თუ მათ წინააღმდეგ თუ იქ ხალხი არ დარეგისტრირდებოდა, მაშინ მათ ხმებს აქაურ სიეჩის გამოიყენა. ხო, თქვენ ახსენეთ ინფორმაციის ნაკლებობა საზღვარგარეთ. წესით და რიგით ვინ უნდა ზრუნავდეს, თქვა, ამ ხალხის ინფორმირებულობაზე, თუ საერთოდ ვინ უნდა ზრუნავდეს, საელჩო უნდა ზრუნავდეს თავის მოქალაქეების, თქვენი მოვალეობა გახდება ეს როგორც დიასპორის მინისტრის თუ ყველამ თავის თავს უნდა მიხედოს უბრალოდ და იყიდონ თებშები და აყენონ უყურონ, თქვა, მეცხრე არქი იქნება, მაესტრო იქნება თუ ალტერნატიულ ტელევიზიებს ესე რა შეიძლება საქმე არის ეს ფუნქცია თქვენ სამინისტროში რაღაც ინფორმირებულობა მოახდინოთ იმ კარგი კითხვა სწორად დასმული კითხვა არის
და ნაწილობრივ პასუხიც თქვენ თვითონ გაეცით. ყველამ თავის წილი საკეთებელი უნდა გააკეთოს. საკონსულოებმა და საელჩოებმაც რა თქმა უნდა მიაწოდონ ობიექტური და მართებული ინფორმაცია. მათ აქვთ ვებსაიტები, მათ აქვთ სხვა საშუალებები, მათ აქვთ უშუალო კონტაქტები. ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც მიდის საკონსულოში, იქ შეუძლიათ ეს ინფორმაცია მოიპოვონ, თუნდაც ან გაზეთის, ან ბროშურების, ან ნებისმიერი სხვა სახით. რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც გავერკვევი მე იმ სამინისტროს ფუნქციებში, რომელშიც მომიწევს ალბათ შესვლა მალე, რა თქმა უნდა, ვნახავ რამდენად შესაძლებელია ჩვენთვის, რომ ჩვენს ანალოგიური ფუნქცია ვიკისროთ და მე მგონი ეს იქნება ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია ჩვენთვის, რომ ინფორმირებული იყოს ჩვენი მოქალაქე საზღვარგარეთ. რა თქმა უნდა, ვინაიდან ჩვენ დიასპორებზე ვზრუნავთ და დიასპორებზე უნდა ვიმუშაოთ, ეს იქნება ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი. საელჩოს არ ფარავს თქვენი სამინისტრო, საელჩოს ფუნქციას სხვა დიპლომატიურ მისიასთან ერთად, რომელიც გულისხმობს თქვათ იმ კონკრეტული ქვეყნის ხელისუფლებასთან რაღაც კავშირებს, ალბათ საელჩოსაც აქვს ფუნქცია რომ საკუთარი ქვეყნის მოქალაქეებს მიხედოს. რაღაც გადაკვეთა თუ არ არის? გადაკვეთა შეიძლება იყოს, მაგრამ მოდით ეს შევხედოთ. საელჩოს ფუნქცია და საკონსულოს ფუნქცია არის ძირითადად უფრო საელჩოსი კომუნიკაცია ადგილს სამყოფლო ქვეყანასთან, საკონსულოსი ზრუნვა მოქალაქეზე, მაგრამ ამ ზრუნვაში შედის რა? დაუშვათ იგივე პასპორტის გაცემა, დაკავებულ მოქალაქეზე ზრუნვა, დაუშვათ საიმიგრაციო პრობლემები, ვისაც აქვს, ან ღმერთმა დაიფაროს ჰუმანიტარული საკითხები, როდესაც გადმოსასვენებელი ადამიანი. არის უამრავი ესეთი ფუნქცია, რომელიც საკონსულოს აქვს, მაგრამ ის ფუნქცია, რაც შეიძლება ჰქონდეს ამ სამინისტროს, დიასპორების სამინისტროს, არის ცოტა უფრო განსხვავებული. აი მაგალითად, მოდი ცოტა რეკლამას გამოვაცხადოთ ჩვენებრთვის და რეკლამის მერე უკვე თქვა რა ფუნქციები შეიძლება ჰქონდეს თუ სამინისტროს ასუნობელობა თქვენგან. კოტე სურგულაძე, სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში არის მატრიცის თომარი, ზუსტად 2 წუთში რეკლამის მერე დაუბრუნდებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მატრიცის სტუმარია სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში კოტე სურგულაძე. კოტე, ჩვენ საუბრობდით ფუნქციებზე, რომელიცაც სამინისტრო შეიძენს, რომელიც მას ექნება, რომელიც უკვე აქვს კიდევაც ალბათ არის ეს კანონმდებლობით განსაზღვრული. მე ერთი კითხვა მაქვს. თუ იქნება თქვენი სამინისტროს ფუნქცია დიასპორების შემცირება, იმის ხარჯზე, რომ ხალხი დაბრუნდეს სამშობლოში. მე საერთოდ ვინატრებდი, რომ ეს სამინისტრო აღარ არსებობდეს, რომ საჭიროება არ იყოს. არა, სამინისტრო ალბათ უნდა არსებობდეს, დიასპორა ყოველთვის არსებობს. მაინც ყოველთვის, რა თქმა უნდა, მინიმიზაციაზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. ყოველთვის ხუმრობით, რომ ნაკლები დატვირთვა ქონდეს დიასპორის სამინისტროს. რა თქმა უნდა, უნდა შემცირდეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ შემცირდება კიდეც. იყო ამ მნიშვნელობა, მე მახსოვს თავიდან, ვთქვათ, 2004 წლის კაბინეტში, როდესაც გაჩნდა საერთოდ ეს თანამდებობა, ძალიან აქტიური პროპაგანდა იყო სამშობლოში დაბრუნების, ადამიანები დაბრუნდნენ კიდევაც და იცით, მე არ ვიცი ზუსტად, ბევრი ამბობს, რომ ყველა უკან გაიქცა, ბევრი ამბობს, რომ რას ამბობ, დარჩნეს სიამონებს. მე ვარ კონსტრუქტორი, ჩვენ როდესაც აი გვახსენე ბრიტანეთში მუშაობითქო კონსულად, როდესაც ჩამოსული იყო პრეზიდენტი და პირადად მოუწოდა პრეზიდენტმა ეგ შეკრებილ დიასპორას, რომ დაბრუნდით თქვენს ქვეყანაში და ეგ ყველაფერი იქნება კარგად. მე ძალიან გამიკვირდა, როდესაც მართლა ძალიან ბევრი ადამიანი დაიძრა და წავიდა იქ. და ძალიან ცოტა ხანში ის ხალხი ისევ დაბრუნებული ვნახე ბრიტანეთში. ეხლა იქნება მსგავსი მოწოდება, რომ დაბრუნდნენ? მსგავსი მოწოდება არ იქნება სწორი და არ იქნება პასუხისგებლობით დათვირთული, მე ესე ვიტყვი. როდესაც შენ ემიგრანტს თავაზობ დაბრუნებას, იმას უნდა შესთავაზო ასევე რაღაც, რასაც ისელოდება შენ თავის ქვეყანაში დაბრუნებისას. უნდა შესთავაზო ის სამუშაო ადგილები, უნდა შესთავაზო ის ღირსეული შემოსავალი და ცხოვრება, რითაც მან უნდა არჩინოს თავისი ოჯახი, რისთვისაც ის სასურველია საზღვარგარეთ. სანამ ეს არ იქნება, მანამდე მოწოდება დაბრუნდით იქნება მხოლოდ ფასადური და მხოლოდ პიარისთვის და მხოლოდ ისეთი საქმეებისთვის, რაც აქამდე გვესმოდა. ჯერ თვითონ, აი როცა მეკითხებიან, რომ რას გააკეთებთ იმისთვის, რომ დაბრუნდეს დიასპორა საქართველოში. მარტო დიასპორების სამინისტრო ვერაფერს ვერ გააკეთებს. მთლიანად ხელისუფლებამ, მთლიანად მთავრობამ და ქვეყანამ უნდა ააღორძინოს ეკონომიკა, უნდა შექმნას ახალი სამუშაო ადგილები. ისეთი სამუშაო ადგილები, რომელიც მიმზიდველი იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის.
უკეთესი თუ არა უარეს მდგომარეობაში მოქალაქე არ უნდა ბრუნდებოდეს. ამას ერთვება ის, რომ თავის სახლში, თავის ოჯახთან დაბრუნება, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო დიდი მოტივაცია არის ჩვენი თანამემამულისთვის. უნდა ეს გასაგებია, უნდა კითხოთ თვითონ ჩვენი დიასპორების, უნდა თქვა, სოციალური შემადგენლობა. ცხადი არიან იქ წარმატებული მეცნიერები, არიან წარმატებული ხელოვანები, არიან წარმატებული, არ ვიცი, სხვა პროფესიის ადამიანები, მაგრამ მაინც ალბათ ძირითადი ნაწილი არის ხალხი, რომელიც ქვეყნიდან გავიდა ეს ხატონა თუ ვთქვით ლუკმა პურის საშუალებით. ძირითადად ესეთი ძირითადი რაოდენობა ესეთი არის, რომელიც გაიქცა აქ აურ სიდოხჭილეს. ბევრ მათგანს დალხენილი ცხოვრება ნამდვილად არ აქვს საზოგადოებრივად, მაგრამ ესეთ გასულებშიც კი ძალიან ბევრი წარმატებული ადამიანია, რომელმაც მოახერხა იქ ან ბიზნესის გაკეთება, ან მეცნიერებაში წასვლა, რასაც თქვენ ბრძანებით და ერთ-ერთი ფუნქცია ჩვენი ეს იქნება, რომ სოციალური ესე ვთქვათ, არ ვიცი, კატეგორიები შეიძლება ითქვას. ამ შემთხვევაში გასაგებია რას გულისხმობთ? მოხდეს ამის აღწერა და როდესაც წამოვა და მე მჯერა მალე წამოვა ეს სამუშაო ადგილები და ის ეკონომიკის ის დონე, რომელიც ჩვენ ქვეყანას ჭირდება, ჩვენ უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ ჩვენს თანამემამულებს შევთავაზოთ ადეკვატური ადგილები თავიანთ. ანუ მოხდება აღწერა და უშუალოდ პირობითად ვთქვათ იმ პროფესიების მიხედვით, რასაც ის ადამიანები თქვა საზოგადოებრივ ეწევიან. პროფესიული, ესე ვთქვა, დაკავშირება მოხდება თანამემამულების იმ სამუშაო ადგილებთან, რომელიც შეიქმნება. დიახ, იმიტომ რომ ვთქვათ, თუ მშენებლობას ავიღებთ მაგალითად ესე სფეროს, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოსში ძალიან ბევრი უცხოელი მუშაობს მშენებლობაზე, მაშინ როდესაც ვთქვათ, მე ვიცნო პირადად ადამიანებს, ქართველებს, რომლებიც ვთქვათ, პორტუგალიაში, საფრანგეთში, იტალიაში, გერმანიაში, სხვა ქვეყნებში მშენებლობებზე მუშაობენ და საკმაოდ წარმატებული მშენებლები არიან. ახლა მე არ უფრო ისინი ტრესტის მართველის თანამდებობაზე არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მშენებლები არიან და ალბათ იმ ხალხის გამოცდილების გამოყენება საქართველოს შესაძლებელია, ხო? მე გეტყვით, რომ დაუშვათ, აი მაგალითად კვიპროსში როცა ვიყავი ჩასული, შევხვდი ძალიან ბევრ ისეთ ადამიანს, რომელიც მაღალ კვალიფიციური მშენებელი არის აი იმ სფეროში, რაც თქვენ თქვით. მათი დაბრუნება საქართველოში მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ მათ იციან რაღაც ახალი ტექნოლოგიები, რომელიც შეიძლება ჩვენთან არ იყოს ცნობილი. ამ ახალი ტექნოლოგიების შემოტანა, რა თქმა უნდა, იქნება ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი. ეხლა რაც ყველაზე მთავარია, როდესაც დაიწყება შემოდინება ჩვენ თანამემამულეების ქვეყანაში, შემოვა ეს პროფესიული გამოცდილება ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ის ინვესტიცია, თუ შეგვიძლია ამას დავარქვათ, რაც ამხნის გამალობაში იყო ჩადებული საზღვარგარეთ და რაც უნდა დაუბრუნდეს ჩვენს ქვეყანას. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, რომ ჩვენს ქვეყანაში იყოს ორგანიზებული ეს დაბრუნება. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თვითონ მოქალაქეს, ჩვენს თანამემამულეს უნდა გაუჩნდეს ამის სურვილი. მაგალითად იყო ესეთი, მოეწერა ხელი ესეთ ხელშეკრულებას რეადმისიის შესახებ. ეს გულისხმობს, რომ ადამიანები ძალდატანებით უნდა ჩამოიყვანონ საქართველოში. მე ვთვლი, რომ ხელბორკილებით ჩვენი თანამემამულეები თავის ქვეყანაში არ უნდა ბრუნდებოდნენ. ისინი უნდა ბრუნდებოდნენ თავისი სურვილით, თავისი ნებასურვილით, თავისი მოთხოვნილებით, იმით, რომ თავიანთ ოჯახებს დაუბრუნდნენ, თავიანთ შვილებს. ძალიან ბევრი გაყოფილი ოჯახები, ზოგი ერთი ან ცოლია წასული, ან ქმარია წასული და ესე შვილებიც რაღაც გაურკვევლობაში იზრდებიან. ეს ესე არ უნდა ხდება. ხო, თქვენ ფიქრობთ, რომ თქვა სამინისტროს ფუნქცია შეიძლება იყოს ხელი შეუწყოს თვითონ დიასპორების ჩამოყალიბებას? იმიტომ რომ დიასპორა ესე ფართო სიტყვაა ძალიან, მაგრამ რაღაც არაორგანიზებულია. ხო, თქვა არჩევნების წინ გამოჩნდა, რომ რაღაც ორგანიზ თვითორგანიზებისადმი რაღაც სწრაფვა იყო, ხო, ხალხი რაღაცნაირად ერთმანეთს პოულობდა და იკრიბებოდა. ასე შემდეგ, მაგრამ რაღაც სამინისტროს ფუნქცია ეს, თუ ის მაინც თვითონ უნდა მოახერხონ რაღაცნაირად. სწრა არის სამინისტრო, ამაში უნდა დაეხმაროს. აი როგორ უნდა დაეხმაროთ ხალხს, რომ ერთ შეიძლება. ყველანაირად სწრა არის, არის ორგანიზების საშუალება იმისთვის, რომ დაუშვათ სადღაც ორგანიზება მოხდეს დიასპორის ჩამოყალიბება. ძალიან ბევრ ქვეყანაში დიასპორა ჩამოყალიბებულია, მაგრამ მათი სწორი მენეჯმენტი უნდა ხდებოდეს, მათი სწორი განვითარება, გაზრდა, გამსხვილება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს იქნება დასაყრდენი იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ აღწერილი ჩვენი მოსახლეობის საზღვარგარეთ. ჩვენი მოსახლეობა უნდა იყოს აღწერილი საზღვარგარეთ და თვითონ ჩვენმა მოქალაქეებმა უნდა გაიაზრონ, გაითავისონ ის, რომ თვითონ უნდა აცნობონ საელჩოებს, საკონსულებს ან დიასპორებს, სად იმყოფებიან, სად არიან,
და ეს მათივე უფლებებისთვის ხდება, ეს უნდა გაიაზრონ. ეს ხო ელემენტარულად უნდა ტრაფიკინგის შემთხვევაში, როდესაც იცი რომ ადამიანი არსებობს და ის დიდი ხანი არ გამოდის კონტაქტზე, უბრალოდ შეშფოთება. რა თქმა უნდა. ძებნას მაინც დაიწყებ. რა თქმა უნდა, ანალოგიური პრაქტიკა აქვს სხვა ქვეყნებსაც, იგივე ამერიკას, ბრიტანეთს, როდესაც მათი მოქალაქეები გადიან საზღვარგარეთ, ისინი თვითონ ატყობინებენ. თქვენ გეყოლებათ თქვა თქვენი წარმომადგენელი ყველა საელჩოში, პირობითად თან ყველა საელჩოში არის რაღაც. ეს სამომავლო არის, ამას ესე ვერ ვივარაუდებ. თუ საელჩო გაატარებს თქვა თქვენი სამინისტროსთან თანამშრომლებს ამ თვალსაზრისით, საელჩო იყოს თქვა ამ პროექტ პროგრამის წარმართველი. აი აუცილებლად იქნება დარწმუნებული აპარატი არა სახელმწიფო მინისტროს. თანამშრომლობა იქნება ძალიან კარგი საელჩოებსა და ჩვენ სამინისტროს შორის, მაგრამ მე ერთი გამომჩენ, როცა თქვენ ამბობდით უცხოელ მოქალაქეებს, რომლებიც შემოდიან და მუშაობენ. არც ერთი ქვეყანა მსოფლიოში არ არსებობს და მე ეს გამოვიკვლია ძალიან კარგად და მიგრაციის საკითხებზე ვმუშაობდი, სადაც უცხოელი როცა ჩადის რომელიმე ქვეყანაში, მას არ ჭირდებოდეს სამუშაო ნებართვა. ყველა ქვეყანაში არის ესეთი სამუშაო ნებართვა საჭირო. ერთადერთი გამონაკლისი არის საქართველო. ესეც ძალიან დიდი ხელის შემშლილი ფაქტორია ჩვენი ემიგრანტებისთვის, როდესაც უცხოელი დაუშვათ მუშები ჩამოდიან, მუშაობენ საქართველოში, მაშინ როდესაც იქ შეიძლება მუშაობდეს საქართველოს მოქალაქე. ესეც მოსაწესრიგებელი, ანუ მიგრაციის არანაირი სტრატეგია ქვეყანაში არ არსებობს და რა თქმა უნდა ესეც მისახედია. და ამასაც ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეულწილად დავეხმაროთ აი ამ სფეროს, რომ მიგრაციის სტრატეგია ჩამოყალიბდეს ქვეყანაში გლობალურად. ძალიან დიდი მადლობა კოტეს ურგულაძე სახელმწიფო მინისტრი დიასპორის საკითხებში იყო ჩვენი სტუმარი. ბევრი საქმე გაქვთ, როგორც ვარყოფ წარმატებას გისურვებთ. უღრმესი მადლობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედია რომ ესეთი ქვეყანა იქნება, რომ მე თქვენი სამინისტროს ასე ვთქვათ გამგებლობაში არ შევალ, სადმე საზოგადოებრივ არ ვიცხოვრებ და დიასპორის სამინისტროს და საქმე არ მეკრება. გააცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ უკვე არასამთავრობო სექტორთან. ბოლო კვირების განმავლობაში განვითარებულია მოვლენება, პრაქტიკულად თავურ გმირებად პოლიტიკოსები აქცია და არასამთავრობოები, რომლებსაც არანაკლები წვლილი მიუძღვით ქვეყანაში ჩატარებული არჩევნებში, პრაქტიკულად კადრს მიღმა თამაშგარე აღმოჩნდნენ. ლაშა ტუბუში იქნება მატრიცის სტუმარი რეკლამის შემდეგ. არჩევნებმა, შედეგებმა და პერეტრობაციებმა საქართველოს მთავრობაში პრაქტიკულად მთლიანად დაიპყრეს ბოლო ერთი კვირის საინფორმაციო ველი. ტელეგრამებზე მხოლოდ პოლიტიკოსები ჩანან, რომლებიც მოსახლეობას დაპირებებს აძლევენ ან ერთმანეთის წინააღმდეგ რაც ინტრიგებს ხლართავენ. არასამთავრობო სექტორი რატომაც ჩრდილში მოექცა. თუმცა სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ არჩევნების სისტემის შედეგებშიც ძალიან დიდი წვლილი სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციებს მიუძღვით. დიდი წვლილი მიუძღვით ადამიანებს, რომლებიც ცდილობდნენ რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარებულიყო, რომ კანონები ამ ქვეყანაში და უფრო დახვეწილი ყოფილიყო, ვიდრე ეს პოლიტიკოსებს სურდათ. დღეს აღმოსავლეთ პარტნიორობის საქართველოს ეროვნული პლატფორმის წარმომადგენელმა ასექსმა არასამთავრობო ორგანიზაციამ საკუთნა გამოთქვა ხელისუფლებასთან დიალოგზე და კონკრეტულ სფეროებში ჩართვაზე. ლაშა ტუღუში არის ჩვენი სტუმარი. დაგამშვიდობისა ლაშა, დიდი მადლობა მოსმოსთვის. თქვენ კი გამოთქვით სურვილი დიალოგზე, მაგრამ იქიდან თუ მოვიდეთ, დიალოგი ორმხარისგულის ხო? ჯერჯერობით მონოლოგის რეჟიმში იყავით, როგორც მე დაგინახე. Ну, არავიშავს. თავარია ჩვენ გამოხატეთ სურვილი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული გამოწვევებია დღეს ქვეყნის წინაშე. პირველ რიგში ეს გამოწვევები არის დემოკრატია, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ მემკვიდრეობა მაინდამაინც სახარბიელო არ არის, არ დაგვჭა. კი ძალიან მნიშვნელოვანი აბიჯი გადაიდგა დემოკრატიის თვალსაზრისით, ხელისუფლება შეიცვალა. მშვიდობიანი გზით არჩევნები და შემდეგ, მაგრამ ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დგა. ამიტომ ეს პრობლემები, რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა, ოდი ესე ვთქვა, და რამაც დიდწილად განაპირობა მათი დამარცხება, სწორედ არასამთავრობოების შეიძლება შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში არასამთავრობოების იგნორირება იყო, ხო? ანუ არასამთავრობო იგივე ციხის სკანდალი არ მოხდებოდა, რომ ყოფილიყო ის მონიტორინგის საბჭო, რომელიც არსებობდა. მე ვიტყოდი, რომ იყო იგნორირება არასამთავრობოების და იგნორირება მედიის, იმიტომ რომ მედია საერთოდ არაფრად აგდებდნენ. იგივე შეცდომას უშვებდა სხვა შორის იმის წინა ხელისუფლებას, თითქოს მაშინაც იგივე იყო, იწერებოდა, ხუნობდეთ ხოლმე, წერე და იკითხე. Ну და ახობთ იგივე ვითარება იყო აქაც, წერე და იკითხე და ამბობდნენ, რომ თქვენ ახლა არასერიოზული ხალხი ხართ და რაღაც ოპოზიციონერები. რაღაც ოპოზიციონერები გახართ, სისულელეებს წერთ
რაღაც ხაპრებია, სისულელებს გაჩვენებს ტელევიზიის, ვიღაცა გმართავთ და შემდეგ, ну, შედეგი ნათელია, იმიტომ რომ ხა კი თავიდან შეიძლება არ დაიჯეროს, მაგრამ ბოლოს ხა იმდენ ადამიან შეეხო ის ვითომ რაღაცები, ტყვილები რომ ამბობდნენ და აღმოჩნდა რომ სიმართლე იყო, ამიტომაც მე მგონია ეს ისე ახალ ხელისუფლებას გავრთხილებას ავიწყებ. აა, ცეთრა არის თუ გვინდა ნორმალური ქვეყნის აშენება, ცხადია, მაშინ ყურადღებით უნდა მოისმინო ის, რასაც აჩვენებს ტელევიზია, რასაც აჩვენებს, რასაც რადიო მოგესმენებს და რასაც საუბრობს და რასაც გაზეთი წერს. თუმცა ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც დადგინდება თამაშის წესები, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ ყველანი აქტიურები, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებას, იმიტომ ფანჯარა ეხლა გახსნილი. მე ეჭვი მაქვს, რომ შემდეგ გახსნილს რას გულისხმობ? გახსნილი სერიოზული ცვლილებებისთვის. Ну, ცვლილებები შეიძლება მომავალშიც იყოს, მაგრამ დემოკრატიის თვალსაზრისით ეხლა შესაძლებელია. ხა ვინმე თუ ფიქრობს, რომ დღეს ხა პრიორიტეტის არ არის და მთავარი არის თქვა დასაქმება, ისეო ეკონომიკა, გასაგები სოფლის მეურნეობა და შემდეგ სასამართლოში ცუდი მოსამართლე, კარგი მოსამართლე შეცვალოს, ან და თქვა რაღაც მარეგულებელ კომისიაში კარგი ადამიანები მივიდნენ ცუდის მაგივრად და ასე მარტივად ეს საქმე მოგვარდება, ეს საქმე ეგრე არ მოგვარდება, ამიტომაც მე მგონი აი ეს პერიოდი უნდა კარგად გამოვიყენოთ ყველამ და და მიმართულებებში თავაზობთ თქვენ ხელისუფლებას. მოდი ესე ვთქვათ, რას თავაზობთ თქვენ? რაღაც გარკვეულ პარტნიორობას, თანამშრომლობას თავაზობთ უფრო მეტად ვიდრე ოპონირების რეჟიმს ამ ეტაპზე? ისეთ რა არის ამ დიდმა გაერთიანებამ, ისე როგორც სხვებმაც, მე ვიცი, შეთავაზეს საკუთარი იდეები, მოსაზრებები, ეს აქ საუბარი არის თანამშრომლობაზე, არა ხელისუფლებაში შესვლაზე და იქ რაღაც ფორმალიზაციებზე, რაღაცებზე. არ მაქვს საუბარი იმაზე, რომ არსებობს დაგროვილი გამოცდილება, იდეები, კონკრეტული წინადადებები სამოქალაქო საზოგადოებაში. ეხლა შეიძლება ყველა მისაღები არ არის, ან რაღაც მოგეწონოს, შეიძლება თვითონ შიგნითაც იყოს განსხვავებული შეხედულებები სამოქალაქო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ექსპერტიზა. ეხლა როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ნაწილი, აი წინა ხელისუფლების დროს ამოხდა, დიდი ნაწილი გადავიდა ხელისუფლებაში. Ну, შესაძლოა ეხლაც ნაწილი სამოქალაქო საზოგადოების აღმოჩნდეს, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი გარე დარჩება. მე არავის არ ვაკრიტიკებ, ხა ვინც ზოგი იქი წავა, ზოგი აქი წამო, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია, რომ დარჩება, მე უკვე ვხედავ მნიშვნელოვანი ნაწილი გარეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი მხრივ ისინი კრიტიკულად იქნებიან განწყობილას თავისთავად მნიშვნელოვანი, მეორე მხრივ ეხლა ყველგან არის რომ არსებობს გაერთიანებები, ექსპერტების, რაღაცა კლუბები, ხო, რაღაცები, ну, არათ თემატური ღრმა ისეთი ასეთი, მოკლედ, რომელსაც აა გარკვეული მოსაზრებები. ხა ჭკვიანი ხელისუფლება უცებად ელაპარაკება ესეთ ადამიანებს. ძალიან თხილათ არის, იმიტომ რომ ისინი არ პატეობენ არაფერს, დაგიწერენ დასკვნას და ეს დასკვნა გროვდება და მე რაოდენობრივიდან თვისობებს გახსოვთ, ხო, რომ ისწავლეთ რაღაც თეორიები, გადასვლის ასე თქვა მაგალითი მე გაძლევს რაღაცებს, ხო? აა, კარგია რომ კონკურენტული გარემო იქნება პოლიტიკური, იმედია, ასევე ვისურვებდი, აი რა თქვით, დღეს ესე რა ჩემი მხრიდან მე ვისურვებდი, რომ მედიაშიც იყოს კონკურენტული გარემო, რა ძალიან მნიშვნელოვანი. მედია ცალკე თემა, ამაზე მე დავილაპარაკე. კი ბატონო. ამ თემაზე ვსაუბრობთ, ხომ, არასამთავრობოებზე. ამდენსაც მე მოვისმინე, თქვა, მაინც ძირითადი საკითხები არის, ეს არის ადამიანის უფლებები. კი. მართლმსაჯულება, ეკოლოგია, მართლმსაჯულება, ეკოლოგია, მედია, ხო? მედია, მათ შორის კონფლიქტების საკითხებშიც არსებობს ექსპერტიზა. Ну, მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველგან ყველაფერშია პრაქტიკა. ეკონომიკის საკითხებშიც არსებობს. აი ამ გაერთიანებაში საკმაოდ საინტერესო ორგანიზაციები, მონოპოლიები, კონკურენტული გარემო, სხვა სხვა მიმართულება. ماشي, როგორ უნდა შეიქმნას ეს თანამშრომლობა? რა უნდა შეიქმნას, ფიქრობთ რომ უნდა შეიქმნას რაიმე სპეციალური არცი ორგანო, როგორც ამას შეიძლება ორგანიზაცია უცხება, ხო? აი რა სახის? ეცეთ რა არის? ალბათ ეს არის მაინც რაღაც თემატური მიმართულე, თემატური ასე თქვა თანამშრომლობა. ეს ეხება ადამიანის უფლებ ებს თქვათ და ადამიანის უფლებებში მომშავე ორგანიზაციებს ექნებათ საკუთარი
ასე თქვა შეხედულებები როგორი უნდა იყოს რეფორმა. ხაზი რა თქმა უნდა გადის დემოკრატიულ რეფორმებზე, დემოკრატიული ასე თქვა განვითარებაზე. როგორ უნდა გავაკეთოთ სასამართლო და ნებისმიერ შემთხვევაში ხა მე ვამბობ რომ ექსპერტიზა და ჭკვიანი ხალხი ხელისუფლებაშიც ჩანს და ხედავთ ახლა აქ ორი აზრი არ არის იქ არის გამოცდილი ადამიანი ხა ზოგს ვიცნობ ზოგიც არ ვიცნობთ მაგრამ უკვე შეიძლება ითქვას რომ ბევრი ძალიან საინტერესო ადამიანი გამოჩნდა ხელწერით თავისი ბექგრაუნდით ისტორიით შეხედულებთ ვიცით რა შეიძლება იქიდანაც იყოს ინიციატივა მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ყოველთვის ემართებათ ხო ანუ ადამიანები როდესაც ხდებიან მაღალი რანგის ახალგაზრდა კარგად იწყებენ ცუდად ჩინოვნიკები მაინც რაღაცის შემოდის სისტემაში სახელმწიფოებრივი მიდგომა გამოიჩნდა და ასე შემდეგ ხშირად სახელმწიფოებრივს ეწირება ადამიანური ხო არასამთავროების იდეა ზუსტად ეს არის რომ ადამიანური იყოს და არა სახელმწიფოებრივი ნუ ხა იმედია რომ საერთოდ გახსნილი ურთიერთობები არ ძალიან მნიშვნელოვანი და არა რაღაც იმ პედესტალებიდან და პირამიდის წვერიდან საიდან კაცო ზემოდან გადმოყურები ხა იმედია ეგ ხა ვიღაცებს ეს ჩეულებრივი ამბავი ყველგან ხდება რაც ვირუსი შეეყრება ხელისუფლების და ნუ დამზემოდან ლაღს ლუპით მე იყურებიან ხოლმე თუ დურმინდით არ ვიცი მაგრამ ძირითადად ჯობია თავიდანვე იყოს რაღაცა ურთიერთობები სტანდარტები გახსნილი ურთიერთობები სადაც ღია საუბარი იქნება და თავიდანვე ჯობია ესეთი ურთიერთობები აეწყოს თავიდანვე ჯობია რომ ჩვენ შევქმნათ სისტემა ქვეყანაში რომელიც იქნება მიმართული ქვეყნის დემოკრატიზაციისკენ. ახლა ჩვენ რა თქმა უნდა ერთვეში და ორთვეში ბრიტანეთს ვერ შევქმნით ამ ქვეყანაში, მაგრამ ძალიან სერიოზული პროცესები უნდა დაიწყოს დღესვე და არა 6 თვის მერე და არა 50 წლის მერე. რა ლაპარაკი არის? აი ახლა უნდა დაიწყოს. მაგალითად, მედიაში რა რეფორმები უნდა გატარდეს, ამის ექსპერტიზა, ამის მოსაზრებები რა როგორი უნდა იყოს, თქვათ, ბაზარი, სარეკლამო, როგორი უნდა იყოს მარეგულირებელი კომისია, როგორი უნდა მოხდეს დეპოლიტიზაცია. ახლა ერთ პარტიას მეორე ხوار შეცვლით არა იქ. საზოგადოებრივი მაუწყებელი როგორ უნდა მოვაწყოთ ხო? იმიტომ რომ იქ ძალიან სერიოზული რეფორმები არის ზოგადად საჭირო. ხა მე მგონია ეს, იმიტომ რომ კარგი ადამიანი და ცუდი ადამიანის დონეზე არ უნდა წყდებოდეს, რომ კარგი კაცი მივა და დაალაგებს და იქ რაღაცებს ველოდებით სულ ამდენი ხანია. ეს არ არის გამოსავალი. სასამართლოში ხა როგორი და როგორ დაალაგდება? ამიტომ ეს უნდა იყოს ძალიან ღია დისკუსიების და ესე ძალიან წვავე შეიძლება, ნუ გასაგები ესეც იქნება, აი ამ რეჟიმებში უნდა წლებოდეს ყველაფერი. სასამართლოს მოწყობა პროკურატურას ასუშვებით. კარგია რომ წესიერი ადამიანი მოვა თქვა ხელისუფლებაში, მაგრამ ამ მიმართულებით, მაგრამ მარტო საჭირო. რა სისტემა საჭირო, როგორ ვაბალანსებთ ამ ხერ? რა როლი ექნება ოპოზიციას პარლამენტში? აუ შენ არასამთავრობო სექტორს ესეც სერიოზული. მე ვიცი როგორ არა მედიაზე ნამდვილად ვიცი და ახლა 800 გვერდიანი საგვაქ რამდენ წელი აღარ მასოს ვერ დავთვლი, ნუ დიდი ეხა ჩვენი ჯგუფის მუშაობდა, სხვებსაც აქვს რაღაც მოსაზრება. სასამართლოზე ვიცი რომ არსებობს მოსაზრება ექსპერტიზა თქო. გაილასა აქ რაღაცები არსებობს, ძალიან საინტერესო დოკუმენტები არის, ეხა უჩევდი ხალხს აეკითხათ. ახლა კარგი რაღაცებია. მე ვიცი ევროპასთან ეს ჩვენი დიდი გაერთიანება არის ევროპასთან ინტეგრაცია. ძალიან საინტერესო კვლევები აქვს გაკეთებული, თქვა დაწყებული ამ ხელშეკრულებები, რომელიც უნდა გაფორმდეს ასოცირებული რაღაც ვიზების თემაზე, კვლევები არსებობს, რეკომენდაციები, უამრავი ასე თქვა კარგი კვლევა არის და სამწუხაროდ, ნუ აი წინახერეს უფლება ძირითადად ან თაროზე შემოდებდა, ან თავს დაგახევდა ხოლმე ამ კარგი იდეებს და დიდი ომი და იმით ახლა მასკერ რო გავხსნათ. დიდი ომი და ხელების გადაწევი და როგორც იქნა და აღმოჩნდა რომ კარგი რამე ყოფილა, მაგრამ არ არის დემოკრატიული, რას ამბობდნენ სიტყვები გავიხსენოთ რა, ან თეფშების დაყადაღება სიტყვაზე ხო შე მე ეჩვი ხო ქონდათ, მაგრამ თვითონ ადგენდა და აბრუნეს უკან, თურმე არ იყო ხო კატასტროფა ხო. ბევრი საკითხია გამჭირვალეობა სასამართლოებიდან რომ გამოყარეს ჟურნალისტები და კამერა შეიძლება და რაღ დიქტაფონი ხ ადამიანს ხელზე რო იწერდნენ სტენოგრამა და ესეც თემა ესეც არ შეიძლება მოსამართლეები რო გზა. მოკლედ უამრავი თემა. მე როგორ შეიძლება მე ასე თქვა ეს განხორციელდეს, რამდენიმე ვარიანტი არსებობს პრინციპში. შესაძლოა ეს იყოს ძალიან ესეთი ღია ფორმატები და არა ინსტიტუციურად ასე თქვა გაფორმებული სისტემებით, ასევე შესაძლებელია რაღაცა
დამატებითი პლატფორმა, პლაცდარმი ან რაღაცა შეიქმნას ადგილი. მე მახსოვს მაგალითად რომელიც შეიძლება ასე ვთქვათ მოწესრიგებულად იძლეოდეს შესაძლებლობებს, აი ამ ნაკადებს, აზრებს, იდეებს ასე ვთქვათ მიეწოდოს. და აი სახელმწიფო კანცელარიაში თუ არ ვცდები, შევარდნაძის დროს, პრეზიდენტ შევარდნაძის დროს არსებობდა სპეციალური განყოფილება, ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ურთიერთობის. ახლა მე მისმის რომ ეს ის არ არის, ასე ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ეს რაღაც ინსტიტუციონალიზმი. არა, იცით რა, ეს მე ხა არ ვიცი სხვა რას ფიქრობს, მაგრამ ნუ ჩემი აზრით აქ ლაპარაკი არ არის, რომ სახელმწიფო მოხელეები გახდნენ ახლა. არა, არა, თავისთავად. სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები ან ხელფასები დაენიშნოთ ან და რაღაცა თანამდებობები თანამდებობებზე მოხდნენ და თვითონ იქით არიან და ამას აქეთ იყვნენ. არა, ამაზე არ არის საუბარი. საუბარი უბრალოდ რაღაცა მუდმივ მოქმედ ინსტიტუციას შესაძლოა, რომ სადაც იქნება შესაძლებელი აი რაღაცა თქვათ კონკრეტული ამოცანების გადაწყვეტა. ასეთი ინსტიტუციები არა მარტო ზოგადი ფორმატ უნდა შეიქმნას, ასე უნდა შეიქმნას სხვადასხვა ქვეყნებთან მიმართებაში. ხა ევროპასთან მიმართებით არსებობს ეს პლატფორმაც, რომელიც მნიშვნელოვანია, ხელშეწყობილი არის ევროკავშირის მიერ და ამერიკელებთან გვაქვს ძალიან კარგი ხელშეკრულება სტრატეგიული ასე ვთქვათ თანამშრომლობის შესახებ, რომელსაც მე ვფიქრობ ბოლომდე ეფექტურად ვერ ვიყენთ. იქაც არის შესაძლებელი შეიქმნას რაღაცა უფრო მობილური, უფრო ასე ვთქვათ პროდუქტიული სისტემა, რომელიც ასევე ვიმეორებ იქნება ფოკუსირებული დემოკრატია. ხა მაგალითად ამერიკელთან 4 ძირითად მიმართულება, აგამ 4-დან ერთ-ერთი არის დემოკრატიის განვითარება. მე მგონია, რომ ეს რესურსი კარგად არ არის გამოყენებული. ამ რესურსში შეიძლება ჩართო ვთქვათ უცხოელი ექსპერტებიც, ეს წინადადებები სხვაში წარდგენილი გვაქვს თავის დროზე, სამწუხაროდ აქაც პრობლემები იყო. ახლა აღარ მინდა ამდენი კრიტიკა ჩვენი ყოფილი ასე ვთქვათ ხელისუფლების და კიდენ რაღაცები არ იყო საშუალება აი ამ ასე ვთქვათ პოზიტიური პროცესში აქტივ ჩართულობის და თუ სადღაც ხდებოდი იქაც ნუ ამხელა რაღაცისთვის გჭირდებოდა კოლოსალური ენერგიის ხარჯვა, ნერვების, ну, რა ვიცი, რა ხან, რა ვიცი, რა ყარებიდან, ყარებს კეტავდნენ, ფანჯიდან შედიოდნენ და რაც. მე იმედი მაქვს, რომ ესეთი პრობლემები არ იქნება, იმიტომ რომ ვიმეორებ, ვერანაირი რეფორმა, მოგი, ვერ განხორციელდება, თუ მას არ მიყვება დემოკრატიული, ასე ვთქვათ, დემოკრატიული პროცესი და დემოკრატიული განვითარება. მე მაგალითად ეხა მომივიდა თავში ასე, რა მედიაზე საუბრობდით ნაწილობრივ და შევთანხმდით, რომ ყოფილი ხელისუფლებას არ გავკრიტიკებთ, მაგრამ ეს კაცი ჯერჯერობით არ არის ყოფილი ხელისუფლება, პრეზიდენტია. შესაბამისად, ამაზე არ ვრცელდება ეს ჩვენი შეთანხმება. რამდენი წელია მიხეილ სააკაშვილს, საქართველოს პრეზიდენტს, არ ქონია ღია პრესკონფერენცია. არ ქონია. სადაც საშუალება მოგეცემოდა თქვენს, თქო მე სხვა მსურველებს, თქო რედაქცია გადაწყვეტს, მივიდეს და დაუშვცვას კითხვა, რომელიც მას აინტერესებს. ხო, ჩვენ ფაქტობრივად ეს ნერვები არ ყოფნიდა. იქნება ამაზე მაინც შევთანხმდეთ ჩვენს ხელისუფლების პირველ პირებთან, რომ თქო მინისტრები, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, კომიტეტის ხელმძღვანელები თუ ასე შემდეგ ჩამონათვალე შეიძლება დაზუსტდეს, რაღაც პერიოდულობა იყო არსებ ბუდეს მაგალითად, როდესაც ის უბრალოდ უპასუხებს ვთქვათ მედიის კითხვებს, აი ესეთი გაშლილი პრესკონფერენცია, ესეთი მოთხოვნა შეიძლება არსებობდეს ხო პრინციპში და იცით, ეგ არის ძალიან სერიოზული და ძალიან საკითხი რა. არც ის ვარგა, როდესაც როგორც პრეზიდენტ სააკაშვილი სამწუხაროდ ჩაიკეტა და ну ძალიან დახურ სისტემაში არსებობდა მხოლოდ საკუთარი ვიღაც ვინც მოწონდა იმას. ეხლა კორესპონდენტები ღვინის ძალიან წურვაზე ესაუბრებოდნენ. და ახლა პრესაზე არაფერს ვამბობ, მათ შორის ინტელევიზიას არ ეკარებოდა და რაც აბსოლუტურად. ასევე ფორმებიც მოსაძებნია, გამჭირვალეობა, ღიაობა რა არის. ახლა ამას ჩვენ ვერ გადაწყვეტ, რა თქმა უნდა, ახალი ხელისუფლების საქმე, მაგრამ ნუ არსებობს იქაც რა, მაგალითად პუტინის რო უყურებ ხოლმე, როდესაც ხალხის ხმა და რაღაცა ეს არ გვინდა. მე ვფიქრობ, რომ მე რატო ვიძახი ამას, იმიტომ კი არა, რომ ვინმე სვამსგავს. უბრალოდ ვამბობ, რომ ის არის ფსევდო ვარიანტი, ეს იყო კიდე ეს იყო მეორე მხარეს ვარიანტი. ბატონი ივანიშვილი, რომელსაც ჩვენ შევხვდით, მან თქვა, რომ მზად არის იყოს გახსნილი, როგორც ხედავთ ის ელაპარაკება გაზეთებსაც, ელაპარაკება ტელევიზიებსაც, უხერხულ კითხვებზეც მიდის და პასუხს ხანდახან, ნუ ძალიან გამოკირეთ გამაჩიც კი გადადის, გასაგებია, მაგრამ გახსნილობა ჯერ ასაც ხედავთ და თავისთავად ეს ძალიან კარგია, არის მაღალი, რაც წორია.
მე ვფიქრობ რომ იმ ვითარებიდან გამომდინარე ხა მართლა რთული რეჟიმი იყო საარჩევნო პროცესი იყო და ასე შემდეგ და გასაგები ეს იყო ძალიან სპეციფიური პერიოდი მე მგონია რომ ეს პროცესი იქნება დაალაგდება გარკვეული ფორმულებით პირველი რა არის ხა ჩვენთვის როგორც მედიისთვის მნიშვნელოვანი ასე დროს პირველი რომ არსებობდეს სადისკუსიო ფორმატები ანუ როგორც არის დასავლეთში რომ პირველი პირები, თქვა ოპოზიცია ხო, ოპოზიცია, ისინი ერთმანეთს არ ერიდებიან. გარკვეულ მომენტებში კი ბატონო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათ შორის დისკუსიები იმართება როგორც წესი გარკვეულ პერიოდულობით და ესა ძალიან მნიშვნელოვანი. მაღალ დონეზე, მეორე დონეზე, მესამე დონეზე მუდმივად აქვს საშუალება დასავლურ საზოგადოებას უსმინოს მათ კამაც. ეს ერთი, რა ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე მე ვფიქრობ რომ გახსნილი იქნება ყველასთვის ახლანდელი ხელისუფლება იმედია და ეს ფორმატ ამ ფორმატს ველოდებით როდესაც რადიოს ტელევიზიას გაზეთს და ნუ დაჩაგრავენ ამ გაზეთებს როგორ ჩაგრავდა წინა ხელისუფლება საერთოდ ზედაც კი არ უყურებდა უცხოურ გაზეთებში წერდა სტატიებს ინტერვიუებს აძლევდა მაგრამ ქართულ გაზეთებს არ ეკარებოდა ну здесь როგორ შეიძლება ხა კი პატარა ტირაჟები ქართული გაზეთების მაგრამ ხალხი ცოტა ცხოვრობს ხო არ შეიძლება ესეთი აგდებული მე იმედი მაქვს ესე დამოკიდებულება არ იქნება იქნება გახსნილი მათ შორის ინტერვიუები პრეს კონფერენციები ბრიფინგები ასე შემდეგ და აქ არ იქნება ასე ვთქვათ არ იქნება ეს თავიდან და ბოლოსკენ რო იხურება იმედი მაქვს ესეთი მიდგომები არ იქნება და კიდევ ერთი საკითხი რომელზედაც ასევე მინდა მე ვილაპარაკო ძალიან რთულია გადალახვა რაღაცეებს აი მაგალითად ჩვენ უყურებდით ძალიან აგრესიულ ზოგიერთ შემთხვევაში მედიიდან მომავალ მესიჯებს მათ შორის ახლანდელი ხელისუფლების მე ნუ ძალიან ხშირად ხა აღარ ლაპარაკობ ესე როგორც ადრე ამბობდი მაგრამ ნუ მაინც მინდა ვთქვა რომ ნუ ხშირად ეს იყო ტყვილები დაბრალება, შანტაჟი, ну, ყველაფერი, რაც არ უნდა იყოს მედიაში, მოდით ესე ვთქვათ, იყო ამ მედიებში. მე მინდა რომ მოხდეს პროცესი, რომელიც ну, ჩემი აზრია, შეიძლება ვწდები, მაგრამ ჩემი აზრია ესა, პროცესი, რომელიც აი ამ ვითარებას შეცვლის, რა, ანუ მედიაში იქნება არა რევანში, არა გადა ასე ვთქვათ დიდი მასშტაბებით, არ ვიცი რა დავარქვა ამას, ისევ საკუთრების ცვლილებები. მე მესმის რომ არსებობს გარკვეული წინა ისტორიები. გასაგებია რა, ეხლა ზოგიერთ ტელევიზიაზე უნამუსოდ უსინდისოდ ვიღაც ოჯახებს ამაგეთად, ნუ ეხლა პატარკაზეშვილის თემა გასაგებია, წაართვესაც, მაგრამ არ ვიცი ისეთი ძალიან რთული საკითხია. მე მეშინია რომ ყველაფრის მიუხედავად ამას თუ ამანი შედეგი მოიტანა ამ პროცესებმა რომ ისევ ცალკარში წავიდა თამაში ამ სატელევიზიო სივრცეს ეს როგორ შეგნით გარკვეული დროის შემდეგ ისე გარე საქართველოს გარე დემოკრატიულ საზოგადოებას ეს იქნება აკმული როგორც მცდელობა რაღაცა ვითარების ვიღაცებისთვის სასაგებია ამიტომ ეს ძალიან ძალიან სენსიტიური საკითხია არა მაქვს მე ხლა ამ წუთას ამ კონკრეტულ თქვათ რომელიღაც ტელევიზიასთან დაკავშირებ ჩემი რეცეპტი ხა მე არც არავინ და არც ჩვენ არ გვეკითხება იქ არის ადამიანი რომელიც საკუთრებაზე დაობს იქ არის ვიღაცები იქ არის პოლიტიკური ძალები ასე შემდეგ მაგრამ გინდა არ გინდა ჩვენ ჩვენი პოზიციას გამოხატო დაგჭირდება და ჩვენი აზრი მოგვიწევს მაინც კონდეს რა ბუნებრივიც არის და მარტო ჩვენ არ მოგვიწევს მოგვიწევს სხვა რატომ სხვას იმიტომ რომ ერთფეროვანი არ უნდა იყოს მედია. ამიტომ ძირითადად ამოცანები ის კი არ არის რომ გადავალაგოთ და გადალაგდეს ვიღაცამ ხელი შეუწყოს ამას საკუთრებები. არამედ ძირითადად ამოცანები ჩემი აზრით არის ის რომ მედია განთავისუფლდეს ზეწოლებიდან, როდესაც ფინანსები რაც შედის მედიაში ყველაფერი კონტროლდებოდა. კი ბატონო. სახელმწიფო ფული კონტროლდებოდა, საგადასახადო ისინი ხდებოდა ჩამოწერები. რა ვიცი, ეხლა ყველა ბიუჯეტი მიმართულია ძალიან მარტივია, ხო, ყველა ეს განთავისუფლდეს სარეკლამო არ უნდა იყოს მონოპოლიები, სარეკლამო ბაზარზე და იყოს კონკურენცია. აი კონკურენტული გარემოს როგორც კი ვიწყებთ და ამას გავაკეთებ და რა თქმა უნდა გარშემო რაღაცებს რეფორმა საჭირო იქ დავუშვით მარეგულირებელი ესეთი ეგეთი რაღაცა ნუ არ შეიძლება დავტოვოთ ხო რაღაცები უნდა გასწორდეს
დარწმუნებული ვარ, რომ ყველგან არის რესურსები. რაღაცა განახლება მოხდება, შიგნიდან განახლება მოხდება, გარე მილიონი რამე ეხლა შეიძლება სკეპტიკურად იყო განწყობილი, რი თქვა, რომ ისე ის რომ იმას რამე ეშველება, ამას რამე ეშველება. ეხლა მაგ ლოგიკით ხო, ეხლა იდეალური, ხო, არაფერს არაფერი არ შეიძლება და იდეალური ადამიანები, ნუ მანახონ რა, მანახონ ერთი რომ თელი რაღაცა იმიდან ერთი წლიდან მოყოლებული იყო თები და აფრ. ამიტომ ვიძახი რომ ჩვენ რაღაცა სხვა გზა უნდა მოძებნო და არა ის სტანდარტული ცუდი გზა რომელიც სამწუხაროდ გაუთავებლად გავდივარ და გავდივარ. და აი აქ ლაშ ჩვენი დრო ძალიან დელიკატურად ვამბობთ ეხლა ჩვენ. და აი აქ არის ალბათ თქო თქვენ დღევანდელი დაპატიჟების არსიცის იყო რომ მე პირადად მინდა ხარი დაგიჭირო თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს იმაში იმიტომ რომ მე მახსოვს 2003-ში თქვენს გახსოვთ ალბათ ხო სამწუხაროდ არასამთავრობოებმა რაღაც მომენტში ჩათვალეს რომ მათ აღიანთი საქმე უკვე გააკეთეს მოვიდა ხელისუფლება რომელიც დემოკრატიაზეა ორიენტირებული რომელიც წინ მიდის თქვენს აღნიშნეთ ბევრი არასამთავრობოდან თვითონ ხელისუფლებაში გადაბარგდა თუ გადაინაცვლა თუ გადავიდა და შემდეგ შედეგად მივიღეთ ის ანუ აქტიურობა არასამთავრობოების აქტიურობა მედიის დღესვე უნდა დაიწყოს და დღესვე არის კონტროლი დასაწესებელი ხელისუფლებაზე წინამდებ შემთხვევაში მე შეიძლება აღმოჩნდება რომ ისე მორიგი ურჩხული მივიღეთ უბრალოდ რა ძალიან საშიშია ჩვენ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა თუმცა ერთს ვიტყვი რომ ეხლა მე ბერს ვიცნობ ეს ვინც ეხლა ხელისუფლებაში მოვიდა ვიცი მათი გავლილი გზა ამიტომ მე მაგ დიდი იმედი რომ ჩვენ შევძლებთ სხვადასხვა ეხლა სხვადასხვა ამაზე ვართ ასე დინარის ნაპირებზე მაგრამ შევძლებთ შიდების გადაგას და ეს არის საჭირო ხალხის საზოგადოებისთვის რომ დიდი ნაბიჯები წავიდე წინ დემოკრატიის განვითარებისკენ რომ მედია იყოს მართლა თავისუფალი გარანტიები არსებობდეს მათ შორის საკუთრების უფლების გარანტია მათ შორის ფინანსური გამჭვირვალეობის მაღალი ხარისხია გვინდა აუცილებლად და ის რაც ახლა მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი მივიღოთ კანონი მასკერიზე რა ეხა ესეც სისტემა ამაზე უკვე აღარ ვსაუბრობ მე მგონი ეს არ არის ესე მარტივად იცით იმიტომ რომ არ არის მარტივი საკითხი მე მგონია და მე მგონია რომ ესეც მისაგან და კიდე არის ბევრი საკითხები ხა მე აღარ გავაგრძელებ ამიტომ დრო მე ვიცი რომ იწურება კიდე გამომდინარე არის მიდგომა საჭიროა კომპლექსური კონდეს და არა ესეთი რა მარტო ეს მედია ძალიან რთული საკითხია ეს არის უამრავი ნიუანსია ფეხბურთის არ იყოს ყოველას რომ გონია რომ მე ერკვევა ფეხბურთში და რომ დანიშნო ნაკრების მათ თავოსნობა და ეგრევე მოიგო ჩემპიონი გახდებიან ვიც ბრაზილიას მოუგებენ და არგენტინას და ახლა იგივე გონია ბევრს მედია და ძალიან რთული საკითხებია მედიაში ამიტომ თუ იქნება ეს თანამშრომლობა და იმედია იქნება მე მგონია შედეგს ჩვენი საზოგადოება მალე დაინახოს. ძალიან დიდი მადლობა ლაშა კოგუში გაზეთების თავი რედაქტორი და აღმოსავლეთ პარტნიორობის საქართველოს ეროვნული პლატფორმის წარმომადგენელი იყო მატრიცის სტუმარი გადაცემამით. დასრულებულია სულ რამდენიმე წუთში ვასილ მაღლაფერიძე და მისი კონსილიუმი მე კი ხვალამდე გევშტობით. მადლობა.